დღეს ილო ბეროშვილის ღამის შოუში ნახავთ. სულკიანმა მეგობრებო ლევილი ისე გაარემონტა და ისე განაახლა რომ იქ დაკრძალულ ადამიანებს გონიათ რომ სხვაგან გადაასვენეს. რა სილამაზეა. ეს არის ულამაზესი ბოტანიკური ბაღი, რომელსაც ყველაზე დიდი ადგილი უკავია სხვა ზონებს შორის. თქვენ კადრში ხედავთ გამწონებულ რეკრეაციულ ტერიტორიას, უიშვიათესი ჯიშის მცენარეებით, წყაროს ოქროს თევზებით. ეს ვინ არის და შეიძლება იკითხებით და ჩიკაზე რა და აი ესენიო იქ სერიალშიო. ცოლქმარი რო ხოდა მეუთხარი კი შევინე მაშინ ერთად. ერთად. როცა ყველდა, არა ეს მარტო ესეთი კულ. ესე? ესე რა. აი, ბარემ ესე გეკნა. ნახეთ დღეს 22 საათზე. ილო ბეროშვილის ღამის შოუ. თავარანგზე.